როგორ დავეხმაროთ ამ ცხელ დღეებში ჩვენ გულსავთა სისტემას, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ეხლა მას უჭირს, ხო? ყველა ჩილის რო ვანებენ ვენები როგორ მაწუხებს, აბა ვარიკოზი გამოხატულია, აბა წნევებია, აბა უენერგიობა, ვერ სუნთქავს, გული სადღაც მეპერება, ხო? რა ჭირდება ამ უკანასკნელს? იმისათვის, რომ აი ნახეთ, როცა ჩვენ ბევრ სითხეს ვკარგავთ ამ სიცხის გამო, გასქელდა სისხლი და მისი ტარება ძნელია, ხო? უნდა ვიზრუნოთ სათანადო რაოდენობის, ოღონდ ცოცხალ წყალზე, რომელიც კი არ შეგვაშუპებს, პირიქით დაგვჯუტავს. ცოცხალ წყალში მათ შორის, რა თქმა უნდა, არის მინერალები და როცა დაკარგე სითხე თუნდაც ოფლით, დაკარგე მინერალებით და ესეც შეივსება ცოცხალი წყლით. ამის გარდა გულს ძალიან უყვარს ისეთი მინერალები, როგორც არის კალიუმი, მაგნიუმი. უყვარს იგივე კოფერმეტ Q10, იმიტომ რომ ამ გულის კუნთის მუშაობისთვის აუცილებელია. ნუ კოლაგენის დეფიციტი თუა ხო, რომელი კუნთის მუშაობაზეა საუბარი და გულიც კუნთია, ასე რომ კომპლექსურად მივხედავ და ეს სისტემაც გაუძლებს.